მე აღარ მახსოვს ის ბომბები დღეს იყო თუ ანწუხელისეო სამარადისოდ დაიმახსოვრეთ მე ვარ გიორგი ანწუხელიძე. ერთი წამითაც არ მეფიქრია რომ შემეცვალა ჩემი მისია. კიდე განვე ზღვათა მორევში თქვენი დოგმების გადამისვრია დაუსახლებულ კუნძულზე ვდგავარ ოთხივე მხრიდანი აღვარია ანწუხელიძის პატარა ძმა ვარ და აქ დარჩენა ჩემი ვადია. მეც ხომ ამ ქვეყნის ერთი უბრალო ამენის წამსის დროშის შვილი ვარ ძილის წინ დედამ შვილს რო უამბოა იმ ამბის მცირე გმირი ვარ. ცალ მხარს მიწაზეც მივითრევ მაგრამ ფრთები მაქვს მერანის გული რომ ცისკენ მიიწევს იქ ხომ სხეული ვერ ადის. სწორედ ამიტომ უმზერ შორიდან თოვლის მადონას ვეალ ერთსები აღმაშენებლის იმ დიდ გორიდან დღეს ჩემს ქვეყანას უდგას ფესვები მე ჩემს სამუნჯეს რაც გამაჩნია ამ ნიადაგში წვეთება ჩავდებ რადგან არ მინდა მეფე ერეკლეს ზურგით ნატანჯი ქვეყანა გახმეს რომ დავიბადე თოფი გავარ და მლოცავდნენ კაცი გვეზრდება მთისა და იმ დღეს ცაში ვინც წინა ვარ და მოინადირეს დამასხეს სიცხსა და გეგმეს ჩემი ლაღი ბავშვობა თავისუფლება მთებში და გულში ყოველ ახალ თვეს ერთი ლაშქრობა ლომისას მთაზე ქართლში და ბუღში 18 წელი ისე გავლიე ჭირი და გლოვა ჯერ არ მენახა რას ვიფიქრებდი ასე მალიე სამშობლოს წვერთი მხნებზე დმება და გავეღვიძე და მითხრა სახლი უკვე ჩემია თავზე დამადგა იარაღი თუ ღვთო სალდათი ჩემი სიტყვა კი შენთვის ხმა განაჩენია თუ გინდა შვილი შენი იყოს სახლ-სალამათი ბოდიში სახლო მომიწია დათმობა ვერ მოვასწარე გადაკეტვა იმ ხის კარის ენღის მერე კი ჩემმა სახლმა იწყო გახმობა ვინც კი შენ სახლა ყველა კაცი უკადრისა 90 წელიც მოვიდა დაიწყო ოხრა ვაგლახი დარდი თითქოს მომკვეთეს ჩემი ტომიდან დასევდი წმაში ღრმად გადავარდი 91-ში თოფი ვიღერე და გავეშურეთ სამნი ძმანია ლომისას მთაზე ჰიმნი ვიმღერეთ და გადავრაზეთ საფიცარია მამის საფლავიც კი ვერ დავტირე ისე გამისვეს ხაზები მტრებმა იმ დღის მერე კი მეც დავაპირე სამწრო უღელში ხარების შებმა. მოვდივართ კაცი კუძე და დაგვთვით ლაშქრებო ომშია მე ჩემს მიწა-წყალს არ დავთმო ბასრე ვიზრდებით ტომშია. და გაუდექით გზა კვალ ნაპირებს გამოვწვეთ ვინც გითხრა წადი თუ აღარ უსმენ და გულისხმობ ფიქრებს არ მთავრდებოდა გზა უნაპირო ყველას ერთი ჯერი მქონდა ჟირი 8 და 13-ით რომ დაგვეცვა სამაშაბლო რომ დაგვეცვა აფხაზეთი. ძმებს კი მარტო მიწა შობდა შორდა მიწა ცალ ზარეთი არ დაუთმეთ მოთარეშე ჩვენი მამაქალაქეთი. 32 წელიც მოვიდა მიქრიან წლები როგორც წამები ვინც კი წავიდა ჩემი ტომიდან. ყველა დახვრიტეს მძიმე წამებით მომიკლეს თვალწინ ორივე ძმა და მითხრეს შედექი ფეხით ხატებსო უცებ ჩამესმა გულშია ხმა და მამა ჩემია. არ გაბედო. მეც ვიუარე ხატის წაბილწვა გულში კი უკვე მძიმე ტვირთი დევს ერთმა ურჯულომ დანა გამისვა და შევუდექი ძმათა ბილიკებს. სიხელშია ამოდის კბილები კბილებს ერავენ წმინდა გიორგის თან მოდის ტალღები ჩუმად ღელავენ რაღაც იცივე ვიგრძენი მგონი და მიდგა დროება სისხლის გუბეში ფხიზელი და მჩეხეს ურჯულოება. ადვილი არის ცხოვრება თუ კი არ ტოვებ ყველსაო ადვილი არის სიკვდილი თუ კი აყვევი ძმასაო ადვილი არის სხვა ხალხი თუ კი დაკელობ შრომასა. ჩემი სამშობლოს დამწყალით გულით ცემა ვერ მკვდამასა და მეც მოვკვდი ვერ გავუძელი და დავემუხლე ჭიდილ სიკვდილთა ბევრი ვეცადე ვერ დავუძვერი სიცოცხლე უფრო ძლიერ მიჭირდა. ხო და მეც ვცოცხლობ ტყვეთა გულებში ვინც კი ტყვეობას არჩია ტყვია წლების მერე კი ჩემს დედულეთში შვილთა შვილები საფლავს მithრიან ჩამომასვენეს ჩემი დროც დადგა მივებარები მშობლიურ ფესვებს მთები ტყეები ბორგავ და რაც რა ვერ ეწეოდა თვეები დღეებს ჩემი სიკვდილი ღირდა სიკვდილად კაცურად მოვალ კაცურად წავალ ვინც სამშობლოს იტყვია იქის რა იმას ვერასდროს ვერას მოკლავენ. მეც დავიყრები სიცხლად და ვიცავ შელახულ ქვეყნის მძიმე დროებას ხო და ვეცდები წაბილწულ მიწას შევუნარჩუნო უმანკოება. მე ჩემს ნატრის დღეს ისევ აქ ვეძებ აქ ველოდების თუ არ მასპინძელს ერთი სული მაქვს ჩემი სამშობლო როგორც არწივი ისე გაფრინდეს. მე ველოდები ისევ წამოდგეს ისევ მოაჭრას მარჯვენა ყორნებს სიკვდილს თვალებში ჩახედავს ისევ და სიცოცხლეშივე რომ დაიმონებს. ისევ აქ დადის, ისევ აქ ყვირის, ისევ ეძახის სურას მშობელი სურამი სიხელს გულმიფ რობელი მხარზე ბოროტი დაუნდობელით. მე აღარ მახსოვს ის ბომბები დღეს იყო თუ ანწუხელისეო სამარადისოდ დაიმახსოვრეთ მე ვარ გიორგი ანწუხელიძე..